თურქეთში ახალი სამზესოფო ჩაკვეტაზესთან ერთად გამარჯობა. თურქეთში ქალაქ გირესუნთან მომხდარი ავტოავარიის შედეგად დაშავებული საქართველოს მოქალაქეების ჯანმრთელობას საფრთხე აღარ ემუქრება. ტრაბზონში საქართველოს საკონსულოს ცნობით დაშავებული სამი ადამიანი უკვე დაწერეს საავადმყოფოდან. თურქეთის ქალაქ გირესუნთან გუშინ საღამო საქართველოსკენ მომავალი სამგზავრო ავტობუსი სავალი ნაწილიდან გადავიდა და გასწრების მანევრის შესრულებისას მოულოდნელად გადაბრუნდა. ავტობუსში მყოფი საქართველოს 9 მოქალაქიდან მხოლოდ 3 დაშავდა. სადაც ძაძე მოხდა ავტოსადგურში შეხსო გირასუნში დაბატირებულისთვის. ავტობუსი გავიდა საქართველოს მოქალაქე აქედან სულ გადაშადა. სამი ადგილზე საქართველოს ავტობუსში დახლავდა გაუწია. დახლავდა ერთ საათს, შემდეგ ყველა საქართველოს მოქალაქე დაბრუნებული იქნა საქართველოში. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ბათუმის აეროპორტიდან საქართველოს პრეზიდენტმა გააცილა. აეროპორტში იმყოფებოდნენ საგარეო საქმეთა მინისტრი რირო ვაშაძე და შეერთებული შტატების ელჩი ჯონბასი. კლინტონი ბათუმიდან აზერბაიჯანის დედაქალაქ ბაქოში გაემგზავრა, სადაც კავკასიურ ტურნეს დაასრულებს. ჰილარი კლინტონი საქართველოში 4 ივნის ერევნიდან ჩამოვიდა, 5 ივნისში ოფიციალური შეხვედრები გამართა. პირისპირ შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ნიკა გილაურსის, შემდეგ და ციტყვით გამოვიდა ამერიკის საქართველოს სტრატეგიული ქარტის ფარგლებში გამართულ პლენარულ სხდომაზე. ბათუმის პორტში გადაინაცვლა, სადაც ამერიკულმა მხარემ საქართველოს მოდერნიზებული კატარღა ფაზისი გადასცა. კლინტონი ოპოზიციასაც შეხვდა, ბოლო ოფიციალური შეხვედრა ჰილარი კლინტონმა პრეზიდენტ მიხელ სააკაშვილთან გამართა, რომელიც ერთობლივი პრესკონფერენციით დასრულდა. უპირველეს ყოვლისა, თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო თანამშრომლობაზე თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში. ძალიან ლაპიდარულად მოყვა ეს დეტალები ჩვენი მომავალი სამხედრო თანამშრომლობის, მაგრამ დამეჯერეთ, საქართველოს და შეერთებული შტატების სამხედრო თანამშრომლობა ნამდვილად გადადის სხვა ეტაპზე. მეორე მნიშვნელოვანი თემა, რაც მუდმივად განხილვაში იყო, ეს ჩვენი ორმხრივი სავაჭრო და ფინანსური ურთიერთობები. საქართველოს არ ჭირდება დახმარება, საქართველოს ჭირდება ახალი ბაზრები, საქართველოს ჭირდება ინვესტიციების მოზიდვა, საქართველოს ჭირდება ამერიკული კომპანიების ფილიალები საქართველოში. გუშინ სახელმწიფო მდივნისა და ამერიკული დელეგაციის წევრების ვიზიტის არაოფიციალური ნაწილი ბათუმში გვიანობამდე გაგრძელდა. საზღვაო ქალაქი მათ საქართველოს პრეზიდენტმა თავად დაათვალიერებინა. ამერიკელი სტუმრებისთვის პიაცაზე მათთვის კონცერტი გაიმართა. კონცერტის შემდეგ მაღალი რანგის ამერიკული დელეგაციის წევრებმა ბათუმის ქუჩებშიც გაისეირნეს ფეხით. მათ აქაც პირადად მიხელ სააკაშვილი ათვალიერებინებდა ქალაქს. კლინტონისთვის ოფიციალური სადილი ქედაში გაიმართა. გზაზე სტუმარს ადგილობრივები ხვდებოდნენ. ღვინის სახლში შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივან საქართველოს პრეზიდენტი მასპინძლობდა. მიხელ სააკაშვილმა ჰილარი კლინტონს პირადად დაათვალიერებინა ქართული საწნახელი და ღვინის მარანი, სადაც პიანისტმა ხატია ბუნიათიშვილმა დაუბრა. ჰილარი კლინტონმა ქართველ მუსიკოს პირადად გადაუხადა მადლობა სტუმრებისთვის საქართველოს პირველმა ლედიმაც დაუბრა. ჰილარი კლინტონმა ქედის ღვინის სახლში საპატიო სტუმრების წირვნში სამახსოვრო ჩანაწერი დატოვა. პატარა ვირტუოზობს მადლობა გადაუხადა და ფოტოებიც გადაიღო. ქართველმა პოლიტოლოგებმა ჰილარი კლინტონის განცხადება შეაფასეს. მათი თქმით, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მიერ ნეიტრალური სტატუსის მქონე დოკუმენტების აღიარება ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით საქართველოს სახელმწიფო სტრატეგიის მხარდაჭერას ნიშნავს. თუმცა მკვლევარების ნაწილის აზრით, შესაძლოა კლინტონის განცხადება მათ სტის შედეგი არ გამოიღოს და აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში მცხოვრებმა პირებმა ისევ უარითვა ნეიტრალური დოკუმენტის აღებასა და გამოყენებასა. ეს იყო გარკვეულწილად კონფლიქტის მოგვარების საქმეში ჩართული ქვეყნების წარმომადგენელთა ნააზრებიც, ასე რომ უბრალოდ მან გაახმოვანა. სხვა საკითხია, რომ ჯერჯერობით არც ოსები და არც აფხაზები ამ ტიპის დოკუმენტებს არ იღებენ. არ იღებენ, აქედან გამომდინარე ეს ნათქვამიც, ესე ვთქვათ, მხოლოდ კარგი ნათქვამია. სწორი ნათქვამი, კარგი ნათქვამი, მაგრამ რეალიზაცია სამწუხაროდ უახლოეს მომავალში ამის რეალიზაციის გზას ვერ ხედავ. ევროპის რამდენიმე სახელმწიფომ, ისევე როგორც იაპონიამ, აღიარა უკვე ეს დოკუმენტები და ბუნებრივია ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ამ დოკუმენტის აღიარება და საელჩოსთვის ინსტრუქციების მიცემა, როგორც ეს ქალბატონმა კლინტონმა განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ყველა საელჩო მიიღებს ინსტრუქციას, რომ ამ დოკუმენტით შესაძლებელია ვიზის გაფორმება. ეს ბუნებრივია, რომ მას მიმზიდველობას სცენს იმ მოსახლეობის თვალში, რომელიც ცხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე.
სახელმწიფო მდივნის საქართველოში ვიზიტს მსოფლიოს გავლენიანი გამოცემები ეხმაურებიან. ნიუ-იორკ ტაიმსის, ვაშინგტონ პოსტისა და როიტერის ანალიტიკოსები თავიანთ სტატიებში ერთნაირად ამახვილებენ ყურადღებას კლინტონის განცხადებაზე. შეერთებული შტატები იმედოვნებს დემოკრატიის დამტკიცებას სააკაშვილის ორი საპრეზიდენტო ვადის დასვლის შემდეგ, რომელიც სრულდება მომავალ წელს. უცხოური მედიის ცნობით, ეს არის ვაშინგტონის მთავარი მესიჯი, რომელიც ჰილარი კლინტონმა მიხელ სააკაშვილს ჩამოუტანა. ვაშინგტონელ მაღალჩინოსნებს აშფოთებთ ის, რომ 84 წლის სააკაშვილმა შეიძლება მიბაძოს პუტინს და ძალაუფლების შესანარჩუნებლად პრემიერ-მინისტრის პოსტი დაიკავოს, როდესაც მისი საპრეზიდენტო ვადა დასრულდება. ქართული ოცნების მხარდამჭერებზე პოლიტიკური ნიშნით ზეწოლა კონტროლის პალატა, როგორც რეპრესიის მექანიზმი და მიკერძოებული მედია. მართალია, ბიძინა ივანიშვილმა ვერ მოახერხა კლინტონთან პირისპირ შეხვედრა, მაგრამ მისი ყველა მესიჯი სახელმწიფო მდივანმა ქართული ოცნების წევრებისგან მოისმინა. როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, კლინტონმა ხაზი დაუსვა მედია საშუალებების დაბალანსებული მუშაობის აუცილებლობას, განსაკუთრებით კი რეგიონებში, სადაც აუცილებელია მოსახლეობამ სწორი ინფორმაცია მიიღოს და არჩევანი თავად გააკეთოს. ჰილარი კლინტონის ვიზიტი იყო ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი და არა რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური ძალისთვის. ის იყო მნიშვნელოვანი ქართველი ხალხისთვის, რადგან ჰილარი კლინტონმა გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი და თქვა, რომ ჩვენთვის, ქართველი ხალხისთვის, მთავარია შევქმნათ სახელმწიფო, სადაც დამყარებულია დემოკრატიული მართველობის რეჟიმი. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები ვაშინგტონში ვიზიტს განაგრძობენ. ირაკლი ალასანია და თედო ჯაფარიძე დღეს სენატორებს შეხვდნენ და საქართველოში არსებულ წინასაარჩევნო ვითარებაზე ისაუბრეს. ალასანიას თქმით, ვაშინგტონი მხარს უჭერს იმას, რომ საქართველოში კონკურენტუნარიანი არჩევნები ჩატარდეს და ამარჩევნებში მოქალაქეებს თავისუფლად მონაწილეობის შესაძლებლობა მიეცეთ. თედო ჯაფარიძის ცნობით, საუბარი ასევე შეეხო ბიძინა ივანიშვილის გარშემო შექმნილ პოლიტიკურ მდგომარეობას, ამერიკა საქართველოს ურთიერთობებს და მომავალ პერსპექტივებს. როგორც დღეს ქალბატონმა ჰილარი კლინტონმა ისაუბრა თბილისშიც, ასევე სენატორებიც იმაზრზე არიან, რომ აუცილებელია შეივსოს ეს დეფიციტი დემოკრატიის უახლოეს დღეებში და პრაქტიკულად საქართველოში ყველა მხარს უჭერს იმას, რომ ჩატარდეს კონკურენტული არჩევნები, ყველას შეეძლოს თავისუფლად მონაწილეობის მიღება. თქმა საუბარი იყო ჩვენს კოალიციაზე, ბატონ ივანიშვილზე, იმ სიტუაციაზე, რომელიც შექმნილია მის გარშემო. რა თქმა უნდა, საუბარი იყო საქართველოზე, მის მომავალზე, პერსპექტივებზე, ნატოზე, ევროკავშირზე, ამერიკა-საქართველოს ურთიერთობებზე. საინფორმაციო სარდენტო როიტერ ირაკლი ალასანიას ინტერვიუს აუცილებს. კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერთან ინტერვიუ ბრიტანელი სარდენტოს კორესპონდენტმა შეერთებულ შტატებში ჩაწერა. ინტერვიუში ალასანია საქართველოში თავისუფალი არჩევნებისთვის სათანადო გარემოს შექმნის აუცილებლობაზე საუბრობს. ის ამბობს, რომ ამ პროცესს ხელს უშლის რამდენიმე პრობლემა, მათ შორის მედიის გაუმჭვირვალობა, არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან მხარდაჭერის არარსებობა და წინასაარჩევნო კამპანიაში ძალოვანების ჩართულობა, რაც ყველაზე მძიმე ფაქტორია. We Georgians are freedom lovers. ჩვენ ქართველები თავისუფლების მოყვარული ხალხი ვართ და არ გსურს მოусმინოთ ვინმეს, როდესაც გვეუბნებიან, როგორ ვიფიქროთან მივცეთ ხმა. ამიტომაც ფიქრობ, რომ შეგვიძლია გქონდეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. საამისოდ კი სათანადო ინსტრუმენტები გვჭირდება. შეერთებული შტატები და ევროკავშირი გვეხმარებიან ამ ინსტრუმენტების გამართვასა და ქვეყნის მდგრადი განვითარების გზაზე დაბრუნებაში, ასევე ევროპულ და ჩრდილოატლანტიკურ ინტეგრაციაში. კომპანია დექსოსი ოლიმპიური ვარშავის მიერ გავრცელებულ განცხადებას ეხმაურება და მისთან საჯარო ბოდიშის მოხდას მოითხოვს. ოლიმპიური ვარშავის პრეზიდენტი ზაზა რაზიჭაშვილის განცხადებით დექსოსის წარმომადგენლები მას დაჭერით ემუქრებოდნენ. ობიერძე მისი ნებართვის გარეშე შედიოდნენ და აღწერით სამუშაოებს ასრულებდნენ. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ოლიმპიური ვარშავის პრეზიდენტი ზაზა რაზიჭაშვილის მიერ გავრცელებული განცხადება წარმოადგენს სიცრუეს და არ შეესაბამება სინამდვილეს. დექსოსის მხრიდან მსდავსი სახის ხმედებებს და განცხადებებს ადგილი არასდროს ქონია. ცილისწამებლური განცხადებებისთვის ჩვენ ვითხოვთ კომპანია ოლიმპიური ვარშავისგან საჯაროდ ბოდიშის მოხდას წინააღმდეგ შემთხვევაში მოახდეთ მკაცრ სამართლებრივ რეაგირებას. ნათქვამია განცხადებაში.
ხელისუფლება ზურდიდელი გარემოვაჭრების მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებს. ამის შესახებ პირველი კომენტარი მეცხრე არხთან ზურდიდის მუნიციპალიტეტის სარეპულოს თავმჯდომარემ ლევან კონჯარიამ გააკეთა. კონჯარიას თქმით, ისინი გარემოვაჭრებს გადასახადებისგან დროებით გაათავისუფლებენ და ალტერნატიულ ადგილებს შესთავაზებენ. გარემოვაჭრები ხელისუფლების შეთავაზებაზე უარს ამბობენ. არც ის მონაწილეები გარევაჭრობის დროებით დაშვებამდე დაშლას არ აპირებენ. ამ წუთებში არცია ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარეობს. ზურდიდიდან თბილისში ფეხით მოსიარულე გარემოვაჭრები კი უკვე აბაშის რაიონში არიან და თბილისში ჩამოსვლის შემდეგ არციას პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან გეკმავენ. ყველასთან ხდება ინდივიდუალური ხელშეკრულება და ესენი განთავისუფლებულები იქნებიან გადასახადისგან ბაზის დირექციასთან დებენ ხელშეკრულებას წელი 1 იანვრამდე და ყველა იქნება დაკმაყოფილებული. არ შეიძლება იქ დადგომა და ვაჭრობა ისეთი ადგილები არის შემორჩენილი და იქ უნდა ეხლა რომ შეგვყარო. ჩვენ ვითხოვთ გამოგვიყონ ადგილი ისეთი პურის ფულის შოვნის საშუალება რომ მოგვეცემა ისეთი ადგილი. მდივნის რაიონის სოფელ ინდაჩაის მიწებს მაჟორიტარი დეპუტატის კახაბერ ოქრიაშვილის მამა დაეპატრონა. ინფორმაცია ამის შესახებ ჟურნალისტებს ზია ძიძიგურმა მიაწოდა. კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი მდივნში წინასაარჩევნო პროგრამის ფარგლებში იმყოფებოდა. მისი თქმით, დეპუტატის მამა სოფლის მცხოვრებლებს უფლებას არ აძლევს თანასოფლელებს ამ მიწაზე საქონელი აძოვონ. ძიძიგური აცხადებს, რომ კოალიცია ამ საკითხს საფუძვლიანად შეისწავლის და სოფლის მოსახლეობას გვერდით დაუდგება. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ისაკუთრებენ მთელ ქვეყანას. ხელთ მაქვს მე ამონაწერები საჯარო რეესტრიდან, სადაც კახაბერ ოქრიაშვილის ოჯახის წევრებზე არის საკუთრებაში გაფორმებული მიწის ნაკვეთები. ეს ხალხი მთელ საქართველოს ნელ-ნელა ეპატრონება ესე და სოფლები, რომლებიც ფაქტიურად დატოვეს საძოვრების გარეშე, რომლებიც დატოვეს და სახნავსათესის გარეშე, ეს სოფლები პრაქტიკულად გადადის ამ საკუთრებაში. ერთ-ერთი ამათ საარსებო არის მხოლოდ საქონელი, რომელსაც საშუალებას არ აძლევენ, რომ ეს საქონელი აძოვონ. თვითონ დასაკუთრებ დაპატრონებულები არიან ეს პიროვნებები, ეს ჩინოვნიკის მშობელი და ასე ვთქვათ, მისი ნათესაობა და მე ამ თავიანთ ნაკვეთებს და თავიანთ მიწებს უკან ყიდის რაღაცა გარკვეულ თანხად. საქართველოს ირანის ისლამური რესპუბლიკის ელჩი მაჯიდ საბერი საგანგებო 13 პუნქტიან განცხადებას ავრცელებს. ბოლო პერიოდის მანძილზე ქართული მედია საშუალებებში გამოქვეყნებულ სტატიებში, ინტერვიუებსა და ანალიტიკურ პუბლიკაციებში გაიჟღერა ირანის ისლამური რესპუბლიკის საგარეო პოლიტიკასთან, განსაკუთრებით კი ამ ქვეყნის ბირთვულ პროგრამებთან დაკავშირებულმა საკითხებმა, რომლებიც ხშირ შემთხვევაში მცდარი და არარეალურია. განცხადებაში მოყვანილია სხვადასხვა საკითხები და არგუმენტები, რაც ადასტურებს ბირთვული პროგრამის სამართლებრივი ნორმების დაცვას. კეთილი ნების და ნდობის გაძლიერების საფუძველზე ირანი ყოველთვის მიესალმება თანაბარ პირობებში კონსტრუქციული დიალოგის გამართვას, აღნიშნულია განცხადებაში. ყალბ ადესტატებთან დაკავშირებით რაუდებრობის გამო განათლების სამინისტრო განცხადებას ავრცელებს. 2011 წელს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მიერ გამოიცა აქტი ბრძანება, რომლის თანახმად 2011 წლის სკოლის კურსდამთავრებულ ლებისთვის განისაზღვრა სპეციალური სერიის მქონე სრული ზოგადი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტის ატესტატების დაცემა. გამონაკლისი დაიშვა იმ მოსწავლეთათვის, რომლებიც სკოლის გამოსავშობ გამოცდებზე არ დარეგისტრირდნენ ან ვერ მიიღეს ატესტატის მისაღებად საჭირო საგნებში დადებითი შეფასება. სპეციალური ატესტატი მიიღო 2010-2011 სასწავლო წლის 300-მდე კურსდამთავრებულმა. ბრძანების მიღების მთავარი მიზანი იყო საქართველოში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისთვის განათლების გაგრძელების ხელშეწყობა. ნათქვამია განცხადებაში, რომელიც განათლების სამინისტრომ გაავრცელა. კერძო ტარსის მძღოლების ამსახურის დაკარგვის მოლოდინში ინფორმაცია კერძო ტარსების შესაძლო არძალვის შესახებ მათ რადიოთი მოისმინეს და ამის საწინააღმდეგოდ აქციაც გამართეს. სამსახურის შესაძლო დაკარგვის შეშინებულ ადამიანებს ხელისუფლებიდან არავინ შეხვდა და მათ განმარტებებიც არ მისცეს. ოპოზიციური პარტიები ამბობენ, რომ მერიაში შვილობილი კომპანიების შექმნას აპირებენ, რომლებმაც კერძო ტარსები ახალი მანქანებით უნდა ჩაანაცვლოს. შემოიყვანენ დედაქალაქში ტაქსებს, ეს იქნება ერთ ფირმაში გაერთიანებული ეს ტაქსები და აიკრძალება ყველა კერძო ტაქსი დედაქალაქში. უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ ეს მოხდეს არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდგომ და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 10,000-ობით ადამიანი, რომელიც არის თვით დასაქმებული, დარჩება სამუშაოს გარეშე. ალბათ გამოჩნდება რამედი გვეწევა. ჩვენ ბევრი ჩვენ კისერზია და გობოლი და უმუშავარი და ისინი დარჩებიან მშვიდები.
ქართული დასის ლიდერმა ჯონდი ბაღათურიამ დღეს პარლამენტში სისხლის სამართლის კოდექსში მის მიერ მომზადებული კანონპროექტი იურისტებს წარუდგინა. 2010 წელს მომზადებული კანონპროექტი პარლამენტმა ერთხელ უკვე დაიწუნა. ბაღათურიას განცხადებით დოკუმენტი განსახილველად პარლამენტს რამდენიმე დღეში კვლავ წარედგინება სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებები მსუბუქი მუხლის მქონე პატიმრების გათავისუფლებას ან სასჯელის განახევრებას უსწრებს. 273 ანუ მოხმარება ნარკოტიკების 260-ის პირველი ნაწილი, ასე იგი ასე ავტომატურად დაუყოვნებლივ გათავისუფლებას ექვემდებარება 260-ის მეორე ნაწილი დარჩენილი სასჯელის განახევრებას. გვაქვს ასევე პოპულარული მუხლი, მათ შორის არა მარტო პარლამენტის გარდა, მაგრამ პარლამენტში პოპულარული მუხლი ხულიგნობა პირველი ნაწილი გათავისუფლებაზე. კოჩრის მიმდებარე ტერიტორიაზე ფიჭები მასობრივად ხმება დაავადებული ხეების შესასწავლად და სინჯების ასაღებად დღეს ირ სპეციალისტები იმყოფებოდნენ. მათი განცხადებით წიწოვანების მასობრივ დაზიანებას და ხმობას მავნებლები და სოკოვანი დაავადებები იწვევს, რომლებიც თბილისის ტერიტორიაზე უკვე მრავალ ადგილას გავრცელდა. ანალოგიური სურათი აღმაშენებლის ხეივანში დლდანი ნაძალადევის ტყუს და ლისის ტბების მიმდებარე ტერიტორიაზეც მრავლად გვხვდება. დაავადება წლიდან წლამდე სულ უფრო და უფრო სწრაფად ვრცელდება. ძირითადში ამ ფიჭვების დაზიანების მიზეზი არის ღეროს და წიწვის მავნებლები, კომპლექსშია ეს მავნებლები წარმოდგენილი. აგერ ჩვენ მათ სასვლელებს ხედავთ, ქერქიჭამიების, ხარაბუზების სასვლელები ემჩნევა თვითონ ამ ტოტს და ესენი გვევლინებიან დაავადების გადამტანად, რომელიც შემდგომ ვრცელდება. კეთდებოდა შეწამლა, მაგრამ მაინც შედეგი ვერ მოქვცა. ალბათ ყველაზე კარგი ღონისძიება იქნება გამოვიტანოთ ეს ნარგავობა, ასეთი დაზიანებული ნარგავობა და გავაშენოთ მის მაგივრად ხოლოდ უკვე შერეული ნარგავობა. წმინდა ფიჭვის კულტურა ნაკლებად ამართლებს დღეს, იმიტომ ეს დაავადება მასიურად ამოდებული. ეთერში ახალი სამზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. უპრეცედენტო გადაწყვეტილება რუსეთის სათათბიროში არასანქცირებული არციისთვის ჯარიმების რაოდენობა 150-ჯერ გაიზარდა. ახალი კანონით რუსეთში დემონსტრაციის მოწყობა ორგანიზატორებს მილიონი რუბლი დაუჯდებათ. ჯარიმების დამკაცრება პუტინის ხელისუფლების წინააღმდეგ ბოლო თვეებში გამართულ მასშტაბურ არციებს უკავშირდება. 251-157-ის წინააღმდეგ რუსეთის სათათბირო მეორე მოსმენით კანონში შესწორება შეიტანა და არასანქცირებული მიტინგის გამართვისთვის ჯარიმის რაოდენობა გაზარდა. კანონპროექტს მხარი მხოლოდ ეძინა ერასიამ დაუჭირა. Очень дорожим свободой. Каждый человек, каждая семья. ძალიან ვაფასებთ თავისუფლებას. თითოეული ადამიანი, ყოველი ოჯახი თავისუფლებას უსაზღვროდ სცემს პატივს. მაგრამ დემოკრატია არ ნიშნავს მხოლოდ შესაძლებლობებს და უფლებებს. დემოკრატია ნიშნავს ვალდებულებებსა და პასუხისმგებლობას. სწორედ ამიტომ მივიღეთ ეს კანონი, რომელიც მთელ ევროპაში ნორმაა. Отвечать за свои поступки. ახალი კანონის მიხედვით არასანქცირებული აქციის ორგანიზატორი მილიონი რუბლით დაჯარიმდება, რაც 30000 დოლარის ეკვივალენტია. მომიტინგეს კი 300000 რუბლის გადახდა მოუწევს, რაც 9000 დოლარში ადგილს. ჩვენმა ფრაქციამ დღეს ყველაფერი გააკეთა, რომ ეს აბსურდი და მავნებლობა გვეჩვენებინა. ამ კანონის მიზანი ხალხისთვის პირის ამოკერვაა. იძინა რუსეთმა ყველა პროცედურა დაარღვია. ისინი პატივს არ სცემენ საზოგადოებას, მათ მოთხოვნებს და საკუთარ ამომრჩევლებს. დებატები სათათბიროში 10 საათი გაგრძელდა. კანონის მიღების შემდეგ ოპოზიციონერი დეპუტატები თუმისის შეკრებილ აქციას შეუერთდნენ. Закон на самом деле будет против власти. ეს კანონი ხელისუფლებისა და მართველი პარტიის წინააღმდეგ იქნება მიმართული. ისინი ვერაცნობიერებენ, რომ ამ გადაწყვეტილებით 40 ხრიან. ეს მიგვიყვანს რადიკალიზაციამდე და ხალხი იძულებული გახდება დიდი მასშტაბის ახალი საპროტესტო მოძრაობა დაიწყოს. ისტორიული პასუხისმგებლობა არამხოლოდ იძინა ერასიას ეკისრება. მათვით ამ გადაწყვეტილებას აპლოდისმენტებით შეხვდა. არამედ მათაც, ვინც ამ დეპუტატების უკან კრემლის კედლებში არიან. ეს დეპუტატები უსიტყვოდ ასრულებენ ბრძანებებს. ახალი კანონით აქციაზე იკრძალება სახის დაფარვა. 12 ივნის მოსკოვში მასობრივი დემონსტრაციაა დაგეგმილი. კანონში შეზღუდვები კი უკვე ძალაში შევიდა. ალ-კაიდას ნომერ მეორე ტერორისტი ლიკვიდირებულია. აბუ ალიბი უპილოტო თვითფრინავიდან დაშვებული რაკეტით პაკისტანში გაანადგურეს. ალიბი ალ-კაიდას დაჯგუფებაში გადამწყვეტ ფუნქციას ასრულებდა და დასავლეთის ქვეყნების წინააღმდეგ ტერორისტებს სწორედ ისდერმავდა. უპილოტო საფრენი აპარატის გამოყენებით ამერიკელებმა წელს პაკისტანში 15 ტერორისტი მოკლეს. ნომერ მეორე ტერორისტის შესახებ ინფორმაციის მიწოდებისთვის ჯილდოს სახით მილიონი დოლარი იყო დაწესებული.
მორდის აზარელი შემთხვევა კანადაში ვანკუვერის ორ სკოლაში საფოსტო გზავნილი მიიღეს, რომელშიც ადამიანის სხეულის ნაწილები აღმოჩნდა. ერთ ყუთში ხელისმტევანი იყო, მეორეში კი ტერფი. ეს შემთხვევა სავარაუდოდ კავშირშია პორნომსახიობ ლუკა პოკომარლოტა საქმესთან. კანადელი ახალგაზრდა ჩინელი სტუდენტის მკვლელობასა და სხეულის დანაწევრებაში ეჭმიდანილი. რას უპირას კანადის კონსერვატული პარტიის ოფისში საფოსტო ამანათი მიიღეს, რომელშიც ადამიანის ფეხი იყო მოთავსებული. პოლიციამ ეჭმიდანილი ბერლინში დააკავა. Თითოლობა ახალ ზელანდიაში სამხრეთ კუნძულზე უამინდობის გამო დაიკეტა რძები, დროებით დაიხურა სტოლებიც. განსაკუთრებით დიდი თოვლი კრაისტჩერჩში მოვიდა. მეტეოროლოგების პროგნოზით თოვა გაგრძელდება და თოვლის საფარი სიმაღლე 1 მეტრს მიაღწევს. კრაისტჩერჩის აეროპორტში რამდენიმე ფრენა გადაიდო, თუმცა აეროპორტი ამ დრომდე ჩვეულ რეჟიმში მუშაობს. სოფლიო უნიკალური ასტრონომიული მოვლენის ვენერას მზის დისტოზე გავლის თვითმხილველი გახდა. მსგავსი ციური მოვლენა 121 წელიწადში ერთხელ ხდება, როდესაც ვენერა დედამიწადამზე ერთ ხაზზე განლარდებიან. ამ დროს მზის დისტოზე მცირე ზომის შავი ლაქა ჩნდება. ვენერას ტრანზიტს მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში ადევნებდნენ. თვალს გარდა სამხრეთ ამერიკისა და დასავლეთ აფრიკისა. შემდეგი მსგავსი ციური მოვლენის ხილვა 2017 წელს იქნება შესაძლებელი. მარათონის სიცოცხლის გადასარჩენად ქალთა ჯანმრთელობისა და კეთილდღეობის კავშირი ჰერას ინიციატივით 10 ივნის კუსტბის ტერიტორიაზე არცერ დაიმართება, რომლის ფარგლებშიც მოეწყობა რბოლა, მსვლელობა და ნიაზდიასამიძის საქველმოქმედო კონცერტი. მარათონი საშუალებით ხდება ძუძუს ტიბოს წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ მოსახლეობის ინფორმირებულობის ზრდა. ტიბოთი გამოწვეული სიკვდილიანობის რაოდენობით საქართველოს წამყვანი ადგილი უჭირავს ევროპაში. ორგანიზატორები აცხადებენ, რომ ამის მიზეზი ინფორმაციის ნაკლებობაა. საქართველოს მარათონის სიცოცხლის გადასარჩენად დაიწყება 5 საათზე რეგისტრაციით, მონაწილეთა რეგისტრაციით, ღონისძიების მაისურების გადაცემით. მონაწილეობა არის თავისუფალი, ყველას შეუძლია დაესწროს, ვისაც სურვილი აქვს, რომ მიიღოს მონაწილეობა მარათონში. 6 საათზე დაიწყება მსურველთა სირბილის ტური, კუსტბის ირგვლივ და 7:30-ზე იწყება მსვლელობა. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. ახალი ამბებით ეთერში 6 საათზე დავრუნდებით. დაგროვდებით.